Batno zura upasuxed da reklamaze gavdivar da baton nodarebano izestan pirveli shekitqvit da ara auna upasuxot khabe abugo meore charto khonda rame moisminet magatet ekonomikaze saubrobs ise vertegve ragatsaze romel ekonomikur gurdzela paragot ekonomikur reformes natsionalizobro sakhelisupa shqo rats kargi gaketa imas ukatsavat atareb da kakha bendukidze da kakha bendukidzis gundi esakhi tkventan agar aria qotsosh merats ara mikveqavi esakhi shamotsilebuliqo da matazebsik arawin ariziare meviqavi vinca midebis gamtarebeliqo da mets agara var ukve mat da ukatsavat zalyan didbosh roman gotsridzis da kakha bendukidzis ekonomikur khedebi კარდინალურად განსხვავდებოდა ბევრ საკითხში ერთმანეთისგან. ზუსტად ისე როგორც განსხვავდება ჩემი და რომან გოცირის, ამიტომ რაღაც ზღაპრებს ნუ მოყვებით. ეგეთ რაღაც აბდაუდით. მე როცავზე ვარ ეთერში, მაშინ ნუ იზამდა. ისე ხახში რაც გინდა დისილაპარაკე. დანარჩენ ზღაპრებს ეხლა არ მაინტერესებს. თქვენ თუ გონიათ რომ ეხლა გასაგებია რომ ეს მესიჯი რომ ჩაფარიძე არის ივანიშვილის მოსყიდული, ეს ჭირდება თქვენი რაღაცა 15%-იანი ელექტორატისთვის რომ ისინი დააწმუნოთ ჩვენგან. ისინი არ ისინი არიან ჩათლახები, მაგრამ დანარჩენი ელექტორატისთვის თქვენ თუ გონიათ რომ ეს ჩემთვის ცუდი მესიჯია, ძალიან ცდები საქართველოს მოსახლე საკმაოდ დიდი ნაწილი ეს არა ანარაფის ხმელი არ არის. ან პირიქით შეიძლება პოზიტიური იყოს და ამის გამო ხმას მომწეს. როიმეორებ თუ თიყოშივით ამ რაღაც ისურვებს, კაი გააგზერეთ, არ მაინტერესებს. ჩემი მიზანი არ არის რომ ესეთი ტიპის დისკუსიებს შევიდე ან ნაციონალიზმობასთან, ან ოსებასთან. ჩემი მიზანი არის რომ ვილაპარაკო ეკონომიკაზე და ეკონომიკაზე ლაპარაკი შეიძლება ძალიან დიდხანს და აუცილებელია ძალიან დიდხანს. ეს არ შეიძლება მოხდეს ერთგადაცემაში, კიდევ იმეორებ. ამაში შეიძლება დებატების ციკლი, იქ არის ძალიან ბევრი საკითხი რომელიც არის საფუძვლად გასავლელი და ყველა პარტიას ვაიძულებთ და მოუწეთო საკუთარი პოზიცია დააფიქროთ. ვერ გაგვექცევია და საბოლოო ჟამს ჩვენ ამ ყველა დებატს მოვიგებთ. ესიც არ ყველა ნაციონალურ მოძრაობამ აცითის და ოცნებამ აცითის. ვერ წდება ჩვენ ისინი ვერ მოგიგებენ. მადლობა.